ირაკლი, ისა რა ქვია? ერთად ხო არ წავსულიყავით სადმე დასასვენებლად ზაფხულში, ჰა? განსაპარსი ვარ? არა. რისთვის გამოგვაგდეს, ა? აი გაგიჟდება კაცი რა, რისთვის გამოგვაგდეს ორი მაღალი, ლამაზი, ვნებიანი ქალის გულისთვის გამოგვაგდეს. სხვათა შორის მე მესმის მარიკას. რა, ნუ, აბა წარმოიდგინე ხა მარიკას შენთვის რომ ვიღაც უცხო კაცი დაეხვედრებინა სახლში რას იზამდი? დამახვედრა კიდეც. მაგრამ სახლიდან არ გამიგდია. მივიღე და ვაცხოვრებდი ჩემთან ოთახიც დაუთმე. ისე რა აწყობილი ცხოვრება დამენგრა? აბა. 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 თბილი ლოგინი. გემრიელი საუზმე. ერთ ორ წელიწადში ცხოვრების აწყობა. ფულის სესხება ნებისმიერ დროს გაურკვეველი ვადით. ო, აბა, აბა. მოდი, ჩაი დავლიოთ. რამდენი ჩაყარე? ხუთი. დიაბეტს დამართებს მე ეს კაცი. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.